გესალმები ჩემს გამომწერებს ყველა ადამიანს ვინც ახლა ამ ბლოგს ნახავს და ვინც მოგვიანებით შეხედავს მინდა რომ გამოხმაურება გავაკეთო პოლიტიკურ მოვლენებთან დაკავშირებით ამოძრავდა ყველაზე დიდი სიმახინჯე ხელისუფლება ქართველი ხალხის რეალური ოკუპანტი მაგათთვის არ მეყოფა ეპიტეტები ბჭყალებში რომ შევამკო გამოაჩინეს თავის სახე და რაც არ უნდა ირონიულად და რაც არ უნდა უბედურად ჩანდეს ყველაფერი რეალური სიმართლე ის არის რომ მთელი ამ ხნის მანძილზე აი ამათი შესაძლებლობა და პასუხისმგებლობაც ყოფილა ის რომ აი ეს ბნელად თამაშობენ ქართველ ერზე ფაქტიურად ქართველი ერის თავებით თამაშობენ ქართველი ერის მდგომარეობით სოციალური თამაშობენ და რამდენი თემას უნდა შეეხო და რამდენი საკითხი უნდა მიმოიხილო ამ უბედურ ქვეყანაში რომელიც არის ხო რაღაცა აი დანაღმული ველი რო არის აი დაბრკოლების ზონა ისი არის ქართველი ერი ქართული საზოგადოება უკვე გადაგვარებული შეფუჭებული ხეზე რო შელპება რაღაცა ხილი აი ამათ ხელში ამ ხელისუფლებების ხელში და კიდე გამოდის ეს ძაღლიშვილი ბრუნირებულ კოლბაში ივანიშვილი და ჯერ რა საზიზღრობა იყო რა ვნახე მე არ ვაპირებ რომ ამათ ეგრეთ წოდებულ პოლიტიკურ ზღაპარს კომენტარები გაუკეთო ქართველ კაცს იმხელა ჭკუაკი აქვს თავში რომ მინიმუმ თვითონ უნდა შეძლოს ანალიზების გაკეთება ამდენი ხანია ვილტვით ამდენი ხანი უბრძოლობთ ჩვენ ადამიანები ზოგი ადგილიდან ზოგი პოლიტიკური დევნიდან და ვიძახით ესენი ვინ არიან და მართლა ამ დროში სადაც ინტერნეტი არსებობს სადაც თავისუფალია გარკვეულად სივრცე ხო მაგის დედავატირე კგბ რო იყო და საბჭოთა კავშირი იქ გადიოდა თავისუფლების ხმა და დღეს მეტნაკლებად ეს ხო ხელმისაწვდომია ინფორმაცია ხო ვრცელდება და ვიღაცა რო იტყვის არ ვიცოდი როგორ არ იცოდი შედედაატირებულო შენ ირგვლივ რაც ხდება შენ ეს როგორ არ იცოდი როგორ არ გინდა ამას ყველაფერში თვალებს ჩახედო ამდენი წელიწადია მახრჩობელასავით თავზე გაზის ეს ნაძირალა ივანიშვილი და არ იცოდი შენ ეს ვინ იყო და რა იყო აგერ ახლა გუშინ წინ დაგიდგა სცენაზე სადაც თავისი თოჯინები გამოიყვანა ჩარიკრიკა იქედან კალაძე აქედან ღარიბაშვილი და იქეთ კიდე პრერიებში ეს არასაინტერესო სახეები ნაკლებად დატვირთული დახუნძლული დავალებებით და თვითონ დამდგარი ბრონირებულ კოლბაში და აი ჯერ დააკვირდით რა გამოსვლასავით სცადა მაგრამ აი ბრონირებულ კოლბას ვერ გამოსცდა აბაბიჯო და ვიღაცამ უკანალში ტყვია არ გაუკეთოს ამბოზიშვილს რამძიმე სანახავია როცა აი უბრალო რიგითი მოქალაქეები ეწირებიან სოციალურ უბედურებას რა საშინელებაა ეს ადამიანის ასეთი მუმიფიცირება კოლბაში და მუმია მკვდარმა ცოცხლებს რა ვიცი რა უნდა შესთავაზოს რა უნდა უთხრას თავისი თოჯინებით ეს ნებისმიერმა თქვენგანმა გადაწყვიტოს თუ ეს თქვენთვის მისაღებია ღმერთმა გაგიმარჯოთ ვისაც ეს გინდათ რომ ეს დაიჯეროთ ბიძინა ივანიშვილის კეთილსურვილოვნება მაგრამ ფაქტი ხო სახეზე გაქვთ ბიჭო ზუგდიდის ტრაგედია აიღეთ მარტო ზუგდიდის ტრაგედია ეყოფა იმ ორი საცოდავი ბავშვის რა ვიცი რა არ ვიცი სიტყვები არ მყოფნის რა აი აქ მეჭედება კისერში ბურთები რა როგორ ჩაიწვნენ იმის გამო რომ აი კოცებმა რომ დენი ჩაუჭრეს და დენი რო არ ქონდათ ბავშვებს და დედა რო გადავარდნილი სახლიდან და თხილის საკრეფად რომ მუშაობდა თხილის ფაბრიკაში რაღაცა ურკაპიკზე რო იყო და ნაცვლად იმისა ამ ხელისუფლებას იყოს სინდისი იყოს ნამუსი გამოსული და მიცვალებულების დედას ეჯიბრება და იმას იძახის რომ ეს რუში ქალი იყო და ღამე ბავშვები დაგდებული ყავდაო და თვითონ წასული იყო პოლიციამ თვალი ძლივს ნახაო ვიღაცა
ნინო დედამოწყნული ფოჩხვას ენით გაავრცელა ეს და თვითონ ივანიშვილი აგერ კოლბაში ზის. აბა ციმციმ მაგას არავინ არ შეეხოს. ციმციმ მაგას არაფერი არ ეტყინოს. ციმციმ მაგის ბერიკოს არაფერი არ შეეხოს. მის დედამოწყნულ შვილიშვილს იქ რო რაღაცნაირი ნაკეთები როჟა არის. იმას არაფერი ატყიდეს და დედა ბავშვებს რატო ეხები? დედა ახლა მისი მხატვარიშვილი გამოზარდა ერთი და იმაზე არავინ არაფერი არ თქვას. ახლა ის დარჩა საქართველოს დანარჩენი გააცილა ქვეყნის გარეთ. ნახევარი ქონება ოფშორებში აქვს გატანილი ისეთ ქვეყნებში არგენტინა, ბრაზილია, რომ აბა ვიღაცა კორუფციის დიდი წყაროები რო არის რა. დიდია ტერიტორია და აიტანს რა მისი დედა შევეცი რა ენაღულება. ამ ბავშვებმა იკითხონ ამ ბავშვებმა. მიცვალებული ბავშვების დედას რომ მოერივნენ. ამხელა უბედურების გააზრებაც რო ვერ მოასწრო ქალმა და მთელი ეს ქოცების აპარატი რო აი ესე პირდაპირ ასხამდა ცოლს. მიბარებით გაზრდილი ყავდა შვილები და ასე ყავდა და სხვის სოციალურ უბედურებაზე რო ჭორაობს ამხელა სახელმწიფო რა ჭორად ქცეულის ივანიშვილის რუსიკის სახელმწიფო. მიბარებით გაზრდილი იყო ალენდელონი, მაგრამ რა კაცად ვერ შედგა თუ არტისტად ვერ შედგა თუ არ დატოვა ისტორიაში ყველი ვერ გაიზრდებოდნენ ის ორი ბიჭი? ქვეყანა რომელიც საქართველოს ამხელა შიდა რესურსების მფლობელია რა ვერ შეძლებდა ელემენტარული იმას რომ ეს ასეთი ორი ბავშვი გამოეკვება? მე ვისვამ ამ შეკითხვას თუ აი რას აკეთებს ხელისუფლება? რას აკეთებს ხელისუფლება? დავდგი აქ და ივანიშვილის გეგმებზე ვილაპარაკო და ზღაპრებზე ეს იმას გაასამართლებს და ამას გაასამართლებს. ეს ყველაფერი დამცირება, ეს ყველაფერი სიცრუეა. რამდენი წელიწადია ხელისუფლებაში იმყოფება თუ ვინმეს დანაშაულის მიმართ უნდა რეაგირების გაკეთება, ამას ვის რა შეჭირდება საპარლამენტო უმრავლესობა? აიღე პროკურატურას უნდა გქონდეს იმის გეგმა დანაშაულთან მიმართებაში, როგორ იმოქმედოს წარადგინოს სასამართლოში და სასამართლომ გადაწყვიტოს მე რა ხდება ივანიშვილის ჩარევა ამაში რასაჭიროა. ივანიშვილმა უნდა შეექმნა იმას ისეთი გარემო, რომ დამოუკიდებელი ყოფილიყო როგორც პროკურატურა, როგორც სასამართლო, მაგრამ ეგრე ხო არ არის, არა. ახლა იძახის ხმა მომეცით კიდე ხელისუფლებაში მოვიდა ნაციონალური მოძრაობა გავასამართლო. ნაციონალურმა მოძრაობამ რაც უხნა საქართველოს 10 იმდენი დამართა ივანიშვილმა. 10 იმდენი, თორემ მე იმდენს არ ვაправებ. ისინი ამდენი ხნის მანძილზე იყვნენ გასასამართლებელი და გასაუქმებელი როგორც პოლიტიკური ძალა. და დღეს რატო შემოინახეს? იმიტომ რომ ესენი ერთმანეთს არასოდეს არ დაასუსტებენ. ქართულ ოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას ერთმანეთი ჭირდებათ იმისთვის რომ იარსებონ. ერთადერთი დაღლილი, ერთადერთი გაძვალტყავებული და განადგურებული არის ამ ბრძოლაში ქართველი ერი და ქართული საზოგადოება და ქართველი ხალხი. და სადამდე და ძლიერი იქნება ეს ორი ძალა საქართველოში, მით უფრო სუსტი იქნება ერი, სახელმწიფო და საზოგადოება. საზოგადოება ძირითადად არ არის. ცრემლები მომადგა რა, ეს გაჭირვებული ქალი რო გამოვიდა და ილაპარაკა თავისი უბედურება. ცრემლები მომადგა. გააუბედურეს, ნაქირავებს სახლში ესეთი უბედურება მოხდა და მთელი სახელმწიფო დღეს პასუხისმგებლობას იხსნის, გამოდის და გვიყვება იმას, რომ საფრანგეთს ემაგრად არის საქართველოს ეკონომიკური მდგომარეობა. გერმანიაზე ემაგრად არის. შვედეთს ემაგრად არის და მთელი რიგი ჩამონათვლით გადაუსწარით თურმე ასეთ ევროპის წამყვან ქვეყნებს რა. ასეთი სიცრუე ხალხო, ასეთი ღალატი ხალხო. ნაცების დროსაც არ თქმულა საქართველოში რა. მე არ ვიცი, აი უბრალოდ რა არის, იცი? თუ ვინმეს გჯერათ კიდე საერთოდ, აი თუ ვინმეს ყოფნით იმის რა ვიცი რა დავარქვა მაგას, რა უნარი, რომ დადგეთ და უყუროთ ამათ ეგრეთ წოდებულ პოლიტიკურ ტრაკის პრანჭოს. მალადეც, თქვენ ყოფილხართ ხალხი რა. მალადეც, თქვენ ყოფილხართ ადამიანები. სანამდე აი ესეთი უბედურება თითეული თქვენგანის ოჯახში არ მოაკაკუნებს. სანამდე სახელმწიფო თქვენ ისე არ მოგექცევათ, როგორც ამ დამწვალ დახრუკული ორი ტყუპის დედას მოექცა.
ემანამდე თქვენ ვერ გაიგებთ თქვენი დანაშაულის გრძნობას. თითოეულ თქვენგანზე მაქვს ლაპარაკი, ვინც უყურებს. მე არ ვდებ ჩემ გვერდებზე, არც ანგარიშის ნომრებს არ ვდებ, არც ვინმეს დახმარებებს არ ვითხოვ. მე გავემიჯნე მე ამ ყველაფერს. რატო? იმიტომ რომ ძალიან კარგი საშუალებაა სულს მისცე უფლება მოახდინოს შენი დისკრედიტაცია პირველ რიგში და სიმართლის დისკრედიტაცია არ უნდა მოხდეს. ამ ორი გაჭირვებული ბავშვის დედა, რომელიც ზუგდიდში დაიწვა, ერთლარს ითხოვს თითოეული ადამიანიდან, რომ სახლი არ ქონდათო ჩემ შვილებს და დამწვრებსო, მიცვალებულებსო საფლავი მაინც იქნებ გაუკეთო. სახელმწიფო იქაც არ ერევა. მე რა კაცო შეაგდო კრემატორიუმით ჩაწვა ბავშვები იქ და ფეხზე არ კიდია. მისი ვალდებულება ეს ნაკლებად არის. მისი როგორც პოლიტიკური ვალდებულება, ისე სახელმწიფოებრივი ვალდებულება. არა, რა პრობლემაა, მაგრამ კალაძიშვილები ხო არიან კაცო კარგად. რა მოხდა მე რამე სიტყვი და კალაძე ფეხბურთელი იყო, მაგას ქონება ისეც დაგროვილი ქონდა. არა, ის რაც ქართველებს მოპარადა, რასაც ჯიბეში იდებს, ის ხომ მის ცოლშვის პირდაპირ კაცო ყელზე ადგება, ულუკმა არ გადადით კისერჟე. რამდენია კობახიძის შვილი? რამდენია ეგერ ღარიბაშვილის შვილი აიღე მაგალითად? სისაზიზღრე რო ჩაიდინა ეს მამამის რო აბრალებდა პენსიონერ მამას ამან გადამიხადა ჩარტერული რეისის თვითფრინავის ფულიო ვითომ ტაქსი ყოფილიყოს ისე დაიჭირა ქუჩაში და ისე გადააფრინა 30000 ევრო ისე გააправა და აგერ გაჭირვებულმა ქალმა სინათლე ვერ ჩაირთო სახლში და გაზზე საჭმელს ვერ უკეთებდა საკუთარ შვილებს და ესაა საქართველოს შევეცი მე ესეც საქართველოს პირში სადაც მარტო მდიდრების და ფეოდალების არის ეს ქვეყანა წადით ბიძია ხო არ მოგწონთ ჩემი სიტყვა ნათქვამი თქვენ ამას როგორ მოусმენთ გადართეთ აგერ რუსთავი 2-ზე გადართეთ იმედზე გადართეთ აგერ ახლა ახალი თოჯინები გამოიყვანეს ამ ორგოშიები შეუერთდა ინაშვილებს კარგად იტყუებიან აგერ ნახევარ სიმართლეს ამბობენ იქეთ კიდე გირჩები მირჩები გაერთიანდნენ ესენი საერთოდ ჯამში ესენი ყველაფერი არიან კოცები არიან ესენი. რაზეა ხალხო რომელი ფრონტია საქართველოში ერთი მიმართულება დამისახელეთ, სადაც აი ძლიერი მუხტი ტრიალებს და საზოგადოებრივი აზრი გაერთიანებულია ერთი რაღაცის მიერ. ეკლესია არის ჩაფუშული, განგრეული, დამხობილი, გადაქცეული სავაჭრო ცენტრად საპატრიარქოს მიერ ოკუპირებული ეკლესია და სარწმუნოება, გაყიდული ქრისტე. სახელმწიფოა და ივანიშვილის და სააკაშვილის სათამაშო და საბრძოლველი ლელუა. ხალხი არ არსებობს. ტელევიზიები არის პოლიტიკური ტრიბუნები ვერცერთ ეტაპზე, ვერცერთ ზღვარზე შენ სიმართლეს ვერ იტყვი. დაგინახიათ თქვენ, აბა გამხელა ტრაგედია მოხდა, ხო? ტრაგედია უგმიროთო როა ნათქვამი, ესეთი უბედურება მოხდა. დაგინახიათ თქვენ რომელიმე პოლიტიკური პარტიის ლიდერი ამდგარი და მისული ამ ოჯახში სამძიმრად არ დაგინახიათ, ხო? ვერ დაინახავთ, იმიტომ რომ იმათ უბრალო ადამიანებისთვის არ ცალიათ. იმათ უბრალო ადამიანების ტკივილი არ ტკივათ. მათ უბრალო ადამიანის სიკვდილი არ აწუხებთ. აი ესეთი სიკვდილი მხოლოდ და მხოლოდ თუ ამათ ოჯახებში შევა, მარტო ისინი ამ შემთხვევაში ცნობენ ჭირის უფლებად თავს. სხვანაირად საქართველო და ქართველი ხალხი და ქართველი ერის ტკივილი ამათი სატკივარი არ არის. არ ვიცი, 360 ჯერ დაახლოებით შეიძლება ცოტა ნაკლები. დაესხდნენ კუბის დემოკრატიული სახელმწიფოს ლიდერს, ფიდელ კასტროს თავს. იყო როგორი იყო, ცუდი იყო, კარგი იყო, ასეთი იყო თუ ისეთი იყო. ფაქტია შემდგარი ესეთი პოლიტიკური რა. მე არ ვადარებ ფიდელ კასტროს ბიძინა ივანიშვილს, მაგრამ დაცვა ისეთი ამას არ დაუყენებია და იმის რა გითხრათ ახლა მინის კოლბაში იმას არ ჩაუსვია საკუთარი თავი. თუ არა, საფრთხე იმას რო ქონდა, ისეთი უნდა. როგორც პოლიტიკური მოცემულობა რო განვიხილეთ, ხო? ესეთი შიშები. რაც ჩვენ ვნახეთ. მინის ბრონირებული მინის ნაწილი და იქიდან გაწიახე და ჩამოართვა იმას რა ქვია, ჩიჩილაკას.
პრემიერ-მინისტრი ჯერ შეხედეთ პირველი კაცია, ხო? სამართლებრივად და ინსტიტუციონალურად. პირველი კაცი არ დგას იმ ეგრეთ წოდებულ კოლბაში და ბიძინა ივანიშვილი, რომელიც სახელმწიფოებრივად არ არის იმხელა თანამდებობის პირი, რომლის დაცვას ასეთი ფორმით უნდა იყოს თქვა უზრუნველყოფილი, არა ისაა მოთავსებული როგორც მუმიფიცირებული კაფსულა. და იქიდან გამოწევს ხოლმე ასე ხელს ისე გამოწევს ხელს, რომ აბა რა ხდება მაგ ჩემი სივრციდან თქვენ როგორ გძნობთ თავს იმ პედესტალიდან. არა, მე კიდევ ერთხელ ვიტყვი ამას გულახდილეთ რა არჩევნები, ის არჩევნები. არავინ არ შეგიტყუოთ ხალხო ამაში, არავინ არ მოგატყუოთ. არავინ არ გითხრათ რომ ოპოზიციას მიეცით ხმა იმიტომ რომ გაძლია, არა, ეს ერთი და იგივე ხუია რა. ეგრეთ წოდებული ოპოზიცია და ეგრეთ წოდებული ხელისუფლება. ეს არის ერთი ძალა, ერთი ქმნილება, სრული ბოიკოტი ამ დედამოწყნულების მიმართ. არანაირი თანამონაწილეობა ამ თამაში, რასაც არჩევნები ქვია. გეშინიათ? მე იმას ვარ გეუბნებით, რომ არ უნდა წახვიდეთ არჩევნებზე, არა, თქვენ არჩევნებზე უნდა წახვიდეთ. აუცილებლად უნდა წახვიდეთ. აიღოთ თქვენი ბიულეტენი და თუ თქვენ გეშინიათ თქვენი სახელების და გვარების დაწერა, აი გადახაზეთ ყველა და დააწერეთ ჩემი სახელი და გვარი და ჩაუგდეთ მაგ. კიდე ერთხელ ვამბობ, არასოდეს არ მქონია იმის სურვილი პოლიტიკურ პროცესებში, აი ესე როგორც პარტიის წარმომადგენელი, ლიდერი რაღაცა, ან თუნდაც რომელიმე უბნის ეგრეთ წოდებული მაჟორიტარი მეყარა კენჭი, არც ახლა მაქვს სურვილი და არც მომავალში მექნება. არა. მაგრამ საზოგადოებრივად რო უყურებ ამას ერთი კაცი და რო უყურებ რომ ყველა ძალა მომსპარია და ქართველ კაცს არ აქვს იმის უფლება გააკეთოს თავისი არჩევანი, არა კარგსა და უფრო კარგ შორის, არამედ სულსა და უარესსაც შორის, აი ეს მაღიზიანებს. აი ნებისმიერმა თქვენგანმა აიღეთ ახლა ძალიან მარტივ შედარებას გეტყვით და დაიწყეთ და მოინდომეთ თქვა არჩევნებში მონაწილეობის მიღება. ვერ მიიღებთ მონაწილეობას, იმიტომ იმ პროცესამდე ვერ მიხართ, ვიღაცა დაგიჭერთ, ვიღაცა მოგკლავთ. აი იმ სიტყვას აღარ ვიტყვი კიდე, თუ მოუნდებათ ვიღაცა გიხმართ. და ასე ჩამოგაშორებენ თქვენ იმ პროცესს, რასაც ქვია არჩევნების პროცესი. თითო კაცის ხმა დათვლილია, ეს ხმები დიდი ხანია განაწილებულია საარჩევნო სიებში მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლებიდან და ოპოზიციიდან არიან წინასწარ გარიგებული ადამიანები და ყოველ არჩევნებზე სულიად გამსახურდიას ხელისუფლების შემდეგ ძალთა ბალანსი ნაწილდება ღალატით, წინასწარ შეთანხმებით და კოლაბორაციით. ამაში მონაწილეობის მიღება ქართველი კაცის მიერ ეს არის ღალატი და საქართველოში არასოდეს დღევანდელი დამყარებული სიტუაცია არ შეიცვლება ტრადიციული არჩევნების გზით. ვისაც როგორც გინდათ ისე გამიგეთ. საქართველოში საჭიროა სოციალური რევოლუცია. საქართველოში საჭიროა საქართველოს ბუნებრივი წიაღისეულის და სიმდიდრეების ნაციონალიზაცია. ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, მაგრამ სანამდე ქვეყანაში გვეყოლება ხაზარაძეები, სანამდე ქვეყანაში გვეყოლება ივანიშვილები, ოლიგარქები, მევახშეები და მათი ვაზელინები. მნიშვნელობა არ აქვს ამას, ივანიშვილს ყავს თავისი ვაზელინები, ახლა ხაზარაძეს გაუჩნდა თავისი ვაზელინები, აგერ ანადოლიძეები, აგერ არჩეიჯვალე კომეტრაკეები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამათ არ დაელევათ მიზიდულობის წერტილის კონეპირები, სადაც არის დიდი ნეხვი, ბუზიც იქ იყრის თავს ყოველთვის. და დადიქი ახლა და არჩია მათი პოლიტიკა და ბიძინა მისთქვა და ხაზარაძემ არო ერთის დედასაც შევეცი და მეორეს დედასაც შევეცი რა. ერი იღუპება და ყველაფერი არის ხელში ასაღები ხალხო. ქართველმა ერმა უნდა დაიწყოს ჩვეულებრივ სერიოზული გაფიცვები, ქუჩაში გამოსვლა და უნდა სტიქიურად დაამთავროს ყველაფერი. არ არის საჭირო რა ფერება. ამათი დედა შევეცი, ლინჩის სამართალი უნდა ატრიალდეს ქვეყანაში. რომელი პროკურატურა შოთაძე რო გავარდა, ჯერ წვერები მოუშვა, მერე თქვა ცუდათავარო, კუჭი აეშალა და დატოვა თანამდებობა და წავიდა და იქ არავინ არ ეკითხება იმას. მის დროს რო ხელისუფლებაში იყო და ამდენ კრიმინალს კრიშავდა და არავინ არაფერს არა კაცო ცუდად გახდა და კუჭი აშლია კაცო. ახლა ეგრე ივანიშვილი გვიძახის რომ გაასამართლებს. ჯო,
გასაგებია რომ ყველა იურისტი არ არის, მე მესმის რომ ყველა იურისტი ვერ იქნება და არ ესმის შეიძლება ეს პროცესი რა. მაგრამ ფაქტი ხო სახეზე არის. აი როგორი ფაქტი არის, იცით სახეზე? სამართლებრივად ადამიანს ბრალი რო წაუყენო, უნდა პროკურატურას ჰქონდეს სახელმწიფოს მიერ მინიჭებული ლეგიტიმაცია, ვისაც აქვს რა. ადამიანის მიმართ კონსტიტუციის თანახმად მინიჭებული უფლებით გამოარჩიოს ბრალი, წარუდგინოს, წაიყვანოს სასამართლოში, მოახდინოს ამ ბრალის დამტკიცება და შესაბამისად კანონებისა მოახდინოს მისი აღკვეთი ღონისძიებაზე გაშვება სასამართლო. აი ეს ხდება ეს რა შვაშია ბიძინა ივანიშვილი. რა შვაშია ბიძინა ივანიშვილის მიმართ ნდობა, ბიძინა ივანიშვილის მიმართ პატივისცემა, რა შვაში არის ბიძინა ივანიშვილის მიმართ საკონსტიტუციო უმრავლესობის გამოცხადება ნდობის. რა არ ქონდა საკონსტიტუციო უმრავლესობა ამ ნაბოზვებს? და რა გააკეთა? მოიყვანა ეს კოლექტიური ჩათლახები, ხიდაშელები, ახლა ზუსტად ვინც ოპოზიციაში ყავს და ნაცები კიდე. და მთელი ამ ხნის განმავლობაში ჯერ იმას გვეუბნებოდა, რომ ნარკოტიკის ლეგალიზაცია უნდა მოახდინო რა, არ ამბობდა ამას. მერე იმას გვეუბნებოდა ანტიდის დისკრიმინაციული კანონიო, ესო სწორი გადაწყვეტილებაო და მიიღო ღარიბაშვილი. და მერე თავისი დივიდენდები რო გაუფერულდა იქ სადაც შეტანილი ქონდა იმ ბანკებში, უკვე შეიცვალა ღირებულებები. და უკვე სხვანაირად დაიწყო ჭიკჭიკი და ახლა გვეუბნება იმას არა მომიყვანეთ ხელისუფლებაში და მე ახლა ოჯახის პატივისცემაზე ვიზრუნებ აკეთო და ოჯახის შესახებ მივიღებ კანონებსო და ენდე ახლა მოაჭარს შენ. და ვაი იმას ვინც ამას ენდობა და ვაი იმას ვინც ამისი ჯერა. გასაგები ადამიანმა ერთხელ მოგატყუოს შეცდე და არ დაარქვა ამას. სხვა ფორმები მოუარო 2-ჯერ, 3-ჯერ, 4-ჯერ. რამდენჯერ? და ვის გინდა ეს დააბრალო ქართველო? შენი საკუთარი თავის გარდა, აი ნათქვამი გქონდა ქართველებს, რაც მოგივა დავითაო, ყველა შენი დავითაო. სწორი ნათქვამია ეს. და წინაპრის სიტყვაში, გამოცდილებაში და წარსულ ცხოვრებაში უნდა ეძებოს ქართველმა კაცმა გადარჩენა და არის ის, რომ უნდა აჯანყდეს ქართველიერი. და აი ამათ უნდა მოუწყნას დედისტრაკი. უნდა გადავიდეს შეტევაზე ქართველი კაცი. თუ არ გადავიდა ქართველი კაცი შეტევაზე, არაფერი არ გამოვა. როგორც ჩაუშესკუმ დაასრულა თავისი პოლიტიკური მოღვაწეობა და როგორც ჩაუშესკუ იქნა ხალხის მიერ გასამართლებული, ისე უნდა გასამართლდეს ბიძინა ივანიშვილი. ისე უნდა გასამართლდეს სააკაშვილი, ისე უნდა გასამართლდეს ყველა, ვინ თამაშობს დღეს ბიძინა ივანიშვილის თამაშს და ვინ თამაშობს ბიძინა ივანიშვილის თამაშს, თამაშობს პატრიოტთა ალიანსი, მორგოშია, ეგრეთ წოდებული კონსერვატორები, ეგრეთ წოდებული გირჩი, ეგრეთ წოდებული იაგო ხვიჩია, ეგრეთ წოდებული ანასხლეტები, ეგრეთ წოდებული ჯაფარიძე, ეგრეთ წოდებული ინჯგიები და კიდე შიდა ქვედა დინებები, რომლებიც თავი ბოლო კიდიან ბიუჯეტზე, საქართველოს ბიუჯეტზე. ტომობრივ გაერთიანებაში, რომელიმე ტომობრივ წყობაში ნებისმიერი პატიოსანი მიდგომებია საზოგადო ქონების და სიმდიდრეების განაწილების მიმართ, ვიდრე საქართველოში ეგრეთ წოდებულ დემოკრატიულ კონსტიტუციურ წყობაში. ჩვენ პრობლემა იცით რასთან აქვს? არა მარტო კანონებთან აქვს პრობლემა, ჩვენ აღსრულებასთან აქვს პრობლემა. ჩვენ ხელისუფლების კეთილსინდისიერებასთან აქვს პრობლემა. ჩვენ ძალიან ბევრი პრობლემა გვაქვს, რომელსაც ვერ წყვეტ. და ნებისმიერ ტომში, სადაც ბელადი მართავს. აი ესეთი პროჭობა რომ მოხდეს ხვალდაზე ის ბელადი შეიძლება აღარ იყოს. მიუხედავად რელიგიური შეხედულებებისა, მიუხედავად ტრადიციული, მიუხედავად პატრიარქალური რაღაცა წყობებისა, აი ამ ხელა სიღორეს არც ერთი საზოგადოება არ მოითმეს, ჩვენ რო ვითმევთ. ეს არავის ბრალი არ არის, ეს არის ჩვენი ბრალია ეს, ქართველი ხალხის ბრალია ეს. და ბევრი იტყვის, გამოდი ხარ ილანძღები, აბა მითხარი რა უნდა ვაქო, ვიჯო? რა უნდა ვაქო? ქვეყანაში გვიდგას სოციალური სამართლის ფსკერი. შო, ქვევითა ვართ ჩვენ. წავედით უკვე ძირს. რაც ჩვენ გვჭირს, მაგას არა აქვს, არანაირი საშველი არა აქვს. და ეხლა ეს ყველაფერი მიდის საითკენ, იცი? ქართულ ოცნებას გონია, რომ
იქ ამერიკაში ტრამპი მოვა დაალაგებს სიტუაციას და კიდე დარჩება. მე არ ვიცი ამ ზღაპრებს როგორ ალაგებენ ესენი მიწის თხილთან ერთად და ლუდთან ერთად. მაგრამ ფაქტი არის ძალიან უხეში და ძალიან მძიმე ფაქტი. ქართველი კაცი ეწირება ამ ყველაფერს. საქართველოში უკვე მიცვალებულები უფრო ბევრია სტატისტიკურად. აი 2024 წელს უკვე წავედით ქვევით. აქამდე კიდე იყო რაღაცა მატება, იყო რაღაც აღარ იბადებიან საქართველოში. ბავშვები იმაზე მეტი ვიდრე მიცვალებულებია ერში. აი ესა ბიძინა ივანიშვილის დამსახურება. საქართველოში ბავშვები კვდებიან და არა მარტო იწვევიან უდენობით ტრაგიკული შემთხვევებისგან, სადაც მისულის სახანძრო რეგიონში სამაშველო კიბეს ვერ შლის, იმიტომ რომ ზევის წყალი ჩააქროს, ამაზე არავინ არ ლაპარაკობს. და ეს კიდე ცალკე ტრაგედიაა. არა. საქართველოში ბავშვები კვდებიან შიმშილი, წელიწადში კვდება 800 ბავშვი გაეროს მონაცემებით, აქამდე 300 კვდებოდა. ეს არის წარმატებული ქვეყანა? არა, მე რა, ბიძინა ივანიშვილის შვილიშვილს, ბერას შვილს ხო ყველაფერი კარგათაა. შენ ბიჭო რა ებს ლაპარაკობ? ბიძინა ყოველთვის მდიდარი იყო, ბიძინა მეცენატია, ბიძინა შვილი და შვილიშვილი ბიძინას ამდე 1 მილიონი და მის ოჯახს ეყოფა. რამდენი ნარატივი უნდა მოისმინოს კაცმა იმისთვის რომ ამდენ უსამართლობას პასუხი გასცეს. აი ხანდახან ვფიქრობ, აი რისთვის და რისთვის. ხო შეიძლება კაცმა გაატარო ყველაფერი და ხო ნუ კი ღალატიაო ასეთი ფიქრი მაჭავარიანს რო აქვს ლექსად დაწერილი რა. რომელი მეფე რეკლამე ვარ დამჯდეო და შალაო მისი ისინი და ესენი და მე ჩამესმისო ყურში ხმაო რომ ღალატი არისო ესეთი ფიქრი. ღალატი არის ესეთი ფიქრი, როცა შენ თავს იმის უფლებას მიცემ, იმის ფუფუნებას მიცემ. აი ამ ხელა პიდრასტობას უყურებდე შენ ქვეყანაში და შენ დუმდე, იმიტომ რომ შენ კარგად ახარ. და რამდენი დედამოწყნული ვიცი შიგნიდან და გარედან ესეთი საკუთარ სოროს რო ნახავს და გაჩუმდება. საკუთარ ეზოს რო ამუშავებს მარტო საკუთარ ყანაში რო იყურება და იმის იქით არაფერი არ უნდა. ვიცი მე ამერი ხალხის ბედი და ბოლო. და ვიცი მე ამერი ადამიანების კაცობა და მორალი. საკუთარი რო უჭირს და ლამის აგაფეთქებენ და ლამის ყვერებს გაგილოკავენ იმის გულისთვის რომ რამენაერად სიტყვაში აშველო, რამენაერად დაეხმარო, მაგრამ თუნდაც ერთი პატარა ფაქტი მოხდეს საკუთარი მეგობრის, მეზობლის, ნათესავის დახმარების რაღაცა შეეძლოს. იმ წუთას დიდგვაროვან მეფეებად გადაიქცევიან და ისეთ სახეს მიიღებენ და ისეთ საქმეს იზამენ. თავზე რო წაარწყიო მაგათვის დიდი მადლია. აი რა გუღუპავს ჩვენ ქართველებს, ამ პარტავნება არ არის მარტო იგი. ეგ არის საკუთარ ფესვებში ბომბების დადება. და როგორც გინდათ ახლა ამას ისეთი შეფასება მიეც, ჩემი საქმე არ არის რა. აი ვიცი მე მithქვამს რომ თუ ნებისმიერი თქვენ გარია, არა აი ვინც რამდენი მოусვენს ახლა ამას და კიდე ბევრი ნახავს. არ ადგება და არჩევნებზე არ წავა, არ გადახაზავს ყველას, არ დააწერს იქ შესაბამის ტექსტს, თუნდაც აი წადით ჩემი სახელი გვარი დააწერეთ, თქვენსაც გვარ და ჩააგდეთ იმ დედამოწყნულ ურნაში. არ შეგიძლიათ ასე გააკეთოთ? ამდენს გაგდებთ ეს ხელისუფლება და ოპოზიცია, არ დაკით და ამ დღეს თქვენც გადააგდეთ. სახელი გვარი დააწერეთ ჩემი და ჩაუგდეთ იმაში ურნაში. აი ეს გაუკეთეთ. ტყუილია ესე დამოკიდებულება არავის წისკვილზე არ ასხამს წყალს, ესეთი დამოკიდებულება არის საკუთარი ღირსების შენარჩუნება. წარმოუდგენელია შენ რიგითო ქართველო, რომელსაც შენ იმის მეტი უფლება არ მოგცეს არჩევანი გააკეთო იმას შორის, რა ქვია, ცუდსა და უფრო ცუდს შორის. არ გქონდეს შენი ღირსების დაცვის ადგილი ამ ყველაფერში. არ უნდა მიიღო მონაწილეობა ზავს როცა არ უნდა შეეკრა ზავითა. უნდა გაემიჯნო ამ ყველაფერს, არა დავჯდე ურჯულოსთან და არა ვჭამო პური ჩემიო რო არის ფსალმუნში, ნათქვამი აი ესე უნდა მოიქცე. თორე მე გაყიდულები ბევრი ვნახე. აი მაგალითად ეხა რაზე არის საუბარი?
ვინ ახლა ზუსტად გამსახურდიაზე დიდი საქმე ვის აქვს საქართველოს სახელმწიფოსთვის გაყიდული ბოლოს და ბოლოს გაკეთებული ბოლოს და ბოლოს საკუთარი სიცოცხლე მიიტანა სამსხვერპლოდ. არავის. მე არ მეგულება კაცი უახლოეს ისტორიაში ვისაც ზვიადიზე და მერაბიზე დიდი საქმეა გაკეთებული ამ ადამიანებმა უზარმაზარ საბჭოთა კავშირს მოუგესონი. რა დაუჯდათ ეს კიდე სხვა თემა არის, მაგრამ რამდენი გააკეთებდა იმას ზოგს ამის შესაძლებლობას რო ქონოდა ინტელექტი არ ეყოფოდა. და რატო ვამბობ იცით ამას? გამოდის დღეს აი რა შეუძლია ცუდ ხელისუფლებას უღირს მორალს რა შეუძლია გამოდის მისი შვილი გიორგი გამსახურდია ამ ფაქტს უნდა გამოვხმაურებოდი რა და დღეს გვეუბნება რომ ვისთვისაცო ზვიადისო და მერაბისო იდეები არისო ძვირფასი წავიდესო და ხმა მისცესო ქართულ ოცნებას აი სადამდე დავიდა ეს ადამიანი იყიდა ქართულმა ოცნებამ როგორც საშობაო ხორი აი სადამდე დადიან ადამიანები და მას იცით რითი აკეთებს ხელისუფლებები ფულით აკეთებს ფული თორე მე ამ კაცის მორალზე რა უნდა ვილაპარაკო მინიმუმ ისეთი კაცის გვერდზე იყო გაზრდილი და ისეთი კაცის შვილი იყო ალბათ რა ვიცი რა ცოცხლად რო დაეწვად ეს ესეთი რაღაცა არ უნდა ეკადრა და მაშინ გამოვიდეს ერთი ეს ნაძირალა ეს გიორგი გამსახურდია და ხო კარგი მამის და კარგი ბაბუის ღირსეული მამის და ღირსეული ბაბუის უღირსი შვილი გამოვიდეს და გასცეს ერთი ზუგდიდში დამწვარი ბავშვების დედას პასუხი იმიტომ კი არა რომ მისი შვილები მოკვდნენ იმიტომ რომ სახელმწიფომ დენი ჩაუჭრა იმიტომ რომ მე სახელმწიფო მიცვალებულების დედის დისკრედიტაციას ეწეოდა და ეს იყო ერთ-ერთი გზა იმ ხელისუფლებისთვის ვისკენად არჩევისკენად ეს ნაძირალა მოგვიწოდებს მამა ჩემი ელგუჯან ემსაძე ზვიადისა და მერაბის იდეებისთვის საბჭოთა კავშირის ციხეში იჯდა იმაში ბიძინა ივანიშვილის ციხეში კი არ იჯდა კგბ-ს ციხეში იჯდა და დაჭერილი იყო ეროვნული ლიტერატურის გავრცელების გამო კი ანტისაბჭოთა ლიტერატურის გავრცელების გამო და რას მომიწოდებს ახლა მე ეს არ მინდა ბიჭო შევაგინო არ მინდა მაგრამ ისეც არ მინდა რომ რაენით მიუდგე ამ დედაატირებულს ამას რაენით მიუდგე ამ ეს ბიჭო ენა აქვს ამას ამოსაგლეჯი და ხო გავიგეთ რომ ადამიანს შეიძლება რაღაცა შეგეშალოს მაგრამ ესეთი მომაკუდინებელი რაღაცა შეცდომა როგორ უნდა დაუშვა რომ შენ ლამის წმინდანად ქცეული კაცის შვილი ესე უღირსო დეცემი ძირს ელცემი ლაფში და ამის მერე შემიძლია ერთი რაღაცა უნდა უთხრა რომ თუ აქამდე ვიცნობდი ამ გიორგი გამსახურდიას რომ მისი მამა იყო ზვიად გამსახურდია დღეიდან ვიცი რომ მისი სულიერი მამა არის ბიძინა ივანიშვილი და ზვიად გამსახურდიასთან კონსტანტინე უკაცრავად გიორგი გამსახურდიას არაფერი არ ესაქმება მაგან ელემენტარული ვიდეო რაზეა ლაპარაკი დედმამიშვილსაც საკუთარ დედმამიშვილსაც უღალატა თვითონ ყოველთვის კარგად იყო მოყოლებული შევარდნაცის დროიდან პოლიციაში იყო ძაღლად მერე სააკაშვილის დროს იქ პოლონეთში გაგზავნეს ქართველები რო ემწყემსა და ებოზა და ეჩათლახა და ფული აეღო და ამ დროს მისი ძმა ციხეში ყავდა სააკაშვილს დაჭერილი და შენგონია ხალხმა არ იცის შენგონია ამას ხალხი ვერ უყურებს და ახლა მოგვიწოდებს რომ აგერ ბიძინა ივანიშვილის ტრაქში შევყოთ თავი და ხმა მივცეთ და ზვიადის და მერაბის იდეებზე ლაპარაკობს ეს ვიღაცის შვილობა აქ ფეოდალიზმი კი არა ბიძია უღირსი შვილი ხარ ყველა მაქსიმუმ ეგ იყო შენი სტატუსი დღეს რა ვის რას მოგვიწოდებ ბიჭო მამა შენის მუყოლელების კრიშა არის ბიძინა ივანიშვილი და იმ ვეტერანთა დეპარტამენტში კობაია კობალაძეს კიტოვანს რო ძაღლზე ემაშვებოდა რა ქვია უსეირნებდა და კიტოვანის ძაღლის გამსეირნებელი ბომბორა რო დაარქვის ქონია შენ ამაზე პრეტენზია გამოგიხატია როდესმე ეს ბიძინა ივანიშვილის საჯდომში ისე გაქვს ტრაქში თავი შეყოფილი რომ ოღონ შენ ამისგან სარგებელი მიიღო და დანარჩენი ყველაფერი კიდია ყველაფერი კარგად იცი ყველაფერი გესმის მაგრამ გონია რომ გაგივა და გონია რომ პასუხს არავინ არ გეტყვის იმიტომ შენ შენიერი დაყლევებული გონია და ხალხი ბრბოგონია გამიგე შენ და შენაირებს და ფაქტი ასეთია
მამაშენის მკვლელობაზე ბიძინა ივანიშვილის პროკურატურამ რო მიიღო გადაწყვეტილება შეეწყვიტა საქმე ამდენი წლის მერე გქონია ერთი რეაქცია მაგაზე ამ ბოლო დროს სანამ ჩვენ აქედან არ ვიყვირეთ სანამ დედის ტრაკი არ დავამხოთ მთავარ პროკურორს სანამ ბიძინა ივანიშვილი არ გახდა იძულებული რომ ეს პროკურორი ვითომ ავანტყოფებით გაეგდო სახში და ახალი მოეყვანა და ახალი თამაშები დაეწყო და ისევე თავიდან არ აღეძრა საქმე და არ განაიახლებია შენ სად იყავი ერთი სიტყვა დაგწდენია შედედარღნიანო გამოსათრევი ხარ და აი რატო იცი ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის გაправებისთვისა გაგდე დასადირებელი აი ამას გეუბნები რეალურად თორე მაგ ოჯახში თქვენთან ვისაც ჰქონდა ჟილკა ვისაც ჰქონდა მამის რეალური სიყვარული როგორც სახელმწიფო ლიდერის და როგორც მართლა წმინდა გულის ადამიანის ვიად გამსახურდას ის კიდევ ტოვეს ცხოვრების ინვალიდად და ხმას ვეღარასოდეს ვეღარა ამოიღებს იმედია ღმერთია და მე იქნებ ცდებოდე კაცო თორე ცოტნე გამსახურდია სიცოცხლე რა არის ჩუჩელად აქციეს ადამიანი ინვალიდის სკამზე და შენ აქ მერაბის და ზვიადის სახელებით გველაპარაკები ეგრე არ არის თაყაო შენ რო ქვეყანა გაყაო აი აგერ შენ მერაბის და ზვიადის იდეები ესეა ჩემო კარგებო მე სათქმელი არ და ამათთან მე სათქმელი არ დამელევა რა რეალურად აი ამათთან მიმართებაში ძალიან სერიოზული სიტყვები მინდა თქვა მაგრამ რა არის იცი პრობლემა ის კი არ არის მე ამას ვიტყვი რამდენად მოისმენთ რამდენად გაიგებს მას ამას რამდენად მიიღებს ეს საკუთარი ტკივილის გარეშე თორე იქ ამ ქვეყანაში საქართველოს რო ქვია ყველაფერი ნაყიდია და გაყიდულია დაქცეულია ეს ქვეყანა წასულია მაგის საქმე ძალიან პატარა გვიკლია და ძალიან მალე ჯგუფები გამოვლიან და დამოუკიდებლობას მოითხოვენ კუთხობრივად და წომობრივად და დავეშვებით საბოლოოდ წკერზე იმიტომ რომ საქართველოს დაშლის გეგმა ეს დიდი ხანია დაწერილი გეგმა არის ამის თქმა მინდა ესენი არიან მტრები საქართველოს და საქართველოს მართავს მოღალატეებისა და მტრების ბუდე აი საზიზღრად სამსხვერპლოდ დადებული და შეწირული ბავშვების ცოდვა იყოს თქვენ კისერზე ზუგდიდში და იმის დედის დისკრედიტაციის ტვირთი იყოს ივანე მე ამ რეალობას ვამბობ რა პოლიტიკური რეალობიდან კალაძის ივანიშვილის ჩიჩილაკას და იმისი ღარიბაშვილის კისერზე და ზიდონ ამ ხალხმა ეს ცხოვრების ბოლომდე ეს ტვირთი და მე მჯერა რა ღმერთი ისეთი რამეა შეიძლება არ ჯერა მისი არსებობის მაგრამ ღმერთს იმხელა სიყვარულის და იმხელა ირონიის გრძნობა გააჩნია რომ ესენი ადრე თუ გვიან მოიფხანენ ზურგს ამ ბუღმის გამო ამაზე ძლიერებს ეგონათ თავი მარადიული მაგრამ ღმერთმა მათ თავისი სახე დაანახა და მანახა მეც ბევრ რამეში და აუცილებლად დაანახებს მას იმიტომ ერთადერთი ძალა უფლება ვისაც გააჩნია ამ ცოდვილ დედამიწაზე ეს არის უფალი როგორ მწამს როგორ მჯერა ისე არ მწამს და არ მჯერა საპატრიარქოში რო უყართ და წამთ და ჯერა მე ჩემ ღმერთს უყურებ ადამიანთა გულებში თუ შეგიძლია შენი მოყვასის მიმართ იყო პატიოსანი წესიერი და სინდისიერი აი იქ არის ზუსტად ჩემი ღმერთი და ჩემი მართლმადიდებლად მე დავიბადე მართლმადიდებლად და მე მოვკვდები მართლმადიდებლად მაგრამ ეს იმის გარანტია არ არის რომ საქართველოს მოღალატე საპატრიარქოში ქრისტეს მტრები მივიღო მოყვასად არა ერთადერთი იმხელა ქრისტიანი ნამდვილად არა ვარ რომ ესეთი მტერი გიყვარდეს მტერი შენიო რო გეუბნება უფალი ესეთი რაღაცა ესეთი მცნება შევასრულო მაგრამ ამ ცოდვისთვისაც მე ვაგებ ჩემებურად პასუხს და წავდგები უფლის წინაშე მაგრამ მანამდე მე სანამ არა ვარ წამდგალი უფლის წინაშე მე ვაგვალი ჩემი ღმერთის და ჩემი სამშობლოს მიმართ და ეს ვალი მოსახდელი ვალი და მე ვიხდი ამ ვალს და ამ გზაზე არ არსებობს არანაირი ავტორიტეტი რომ სიმართლე იმას ხნას დაჩრდილოს ლაპარაკობ ამ სიმართლეს გინდა იყოს ეს მისაღები გინდა ნოიქნება მისაღები სულ ამის თქმა მინდა და მე მინდა რომ ხევანდელი ვიდეო გამოსვლა დავასრულო ამით და მინდა რომ ბევრს გაუზიაროთ ეს ვიდეო გამოსვლა მოასმენიოთ ეს ვიდეო გამოსვლა და ბევრმა იცოდეს
ბევრმა იცოდეს რეალური ჩვენი მდგომარეობა რაში არის და როგორაა ქართველი კაცი დღეს. რას განიცდის ქართველი კაცი დღეს. დიდ ტოტალურ უსამართლობას, ქართველი კაცი არის წაქცეული, მოტყუებული კაცი და ქართველი კაცი არის მონათქცეული ადამიანი. всё, აი ეს არის ქართველი კაცის რეალური სახე დღეს. საქართველოს ხელისუფლება იყენებს ყველა ბერკეტს დღემდე არსებულ სიმახინჯისას ქართულ კაცს როგორც კლდეზე მიჯაჭულ ამირანს დაადოს ხელზე ეგრეთ წოდებული ხუნდი და რამდენჯერ ეს ხუნდი რაღაცა ძალის შენელდება მოდის და ისევ ქართული ოცნების მეჭედურები ამაგრებენ ამ ხუნდებს და უნდა გქონდეს იმედად რომ ოდესმე აი ამ ლეგენდის მიხედვით ქართველი კაცი თავს გაინთავისუფლებს აქედან. წარმოუდგენელია რა ამდენი ხნის მანძილზე ვითარდებოდი, ამდენი ხნის მანძილზე ეძებდე შველას, ამდენი ხნის მანძილზე ნახულობდე დამნაშავეს სხვაგან სხვა ერის მიმართ და ეძებდე ისტორიულ უბედურებებში გამოსავალს. არ არის ესეთი რაღაც არ მოიძებნება. არსებობს პრობლემა, ამ პრობლემას უნდა გამოსავალი, ამ პრობლემას უნდა გადაჭრა. ქართველი კაცის საკეთებელს არავინ სხვა დედამიწაზე არ გააკეთებს. ქართველი კაცის მაგივრად სხვა არ მოკვდება, როგორც ქართველი კვდებოდა სხვა მიწებზე სხვის მაგივრად. და სხვის გასაქნევ ხელს არავინ არ გაიქნებს ჩვენს მაგივრად და ჩვენს სხეულში ტყვიას არავინ არ შეირჭობს ჩვენ მაგივრად. ეს არის ჩვენი საქმე. ჩვენი ასაშენებელია ეს ქვეყანა და ჩვენი გასაკეთებელია ეს ქვეყანა და ჩვენი მისაღწევია ეს. ჩვენი გადასაგდებია ეს. ნაძირალა ივანიშვილი და მასთან ერთად კოლექტიური ეს მის მიერ ნახმარი ოპოზიცია. და უნდა გამოცხადდეს საქართველოს დეკლარაცია, რომ ვინც იყო პარლამენტში, ვინც აქამდე პოლიტიკურ ცხოვრებაში ტრიალებდა, უნდა ეს ვინც არიან გასვლილები, მინიმუმ 30 წელიწადი არ უნდა გაეკარონ საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებას, რომ არ დაშალონ და დაანგრიონ ეს რეალობა, რაც არის. აი ამას თუ არ მივაღწევთ ჩვენ და თუ ჩვენ გავხდებით კოლაბორაციონისტები ამ გენის არჩევნებში, ხო? მე ნუ გარ დავაბრალებთ სხვას, რომ აბა რა გვექნა და აბა რა უნდა გვექნა. ის უნდა გექნა. პირველი ნაბიჯი უნდა იყოს ის, რომ შენ მტერთან, რომელიც შიგნით ჩაგისახლდა, არ უნდა გახდე თანაზიარი. შენ მტერთან არ უნდა გახდე კეთილმოუბარი. აი ეს უნდა გააკეთო შენ, რიგითო ქართველი და რიგითო ადამიანი. არ ვიცოდი გამოსავალი არ არის. არ უნდა შემოუხაზო ან ერთი ან მეორე ან მესამე, შენ რო გიკარნახეს ყურის ძირში. გინდა ხახვებით უძახე, გინდა ემითი უძახე, გინდა ამითი, შენ გითხრეს. წახვალ და ამასა და ამას შორის ამას აირჩევ. შენ სხვისი უფლება არა გაქვს. რა დავიწყო იმაზე დეტალურად ლაპარაკი, როგორ ხდება საარჩევნო სიებში, ისინი ცალკე ხელოვნებაა. არჩევნები არის ცალკე ხელოვნება. და ცალკე სინაძირლის და 1000 სიმახინჯის პრეზენტირების რაღაცა სოფლის რო არ მოსწრია, ისეთი ისა რა ქვია, მოვლენა საქართველოში არჩევნები. ერთადერთი გამოსავალი არის 100%-იანი ბოიკოტი. ეს არის ერთადერთი გზა ამ ბრძოლის, მათთან ბრძოლის, სიმახინჯესთან ბრძოლის. სხვა გზა არ არსებობს. მე მაგაზე დიდი ხანი ვიფიქრე და მაგაზე დიდი ხანი ვილაპარაკე და მაგაზე დიდი ხანი მქონდა პოზიცია და ამ პოზიციას მე ვაფიქსირებ. და მიმაქ საზოგადოებამდე ეს სიტყვა, იმიტომ რომ ვალდებული ვარ ეს გავაკეთო. არ ვიცი, ახლა გვსვამენ კითხვას, რომ რამდენად სწორია, რომ თქვენი ძმა მოუწოდებსო საზოგადოებას არ წავიდეს არჩევნებზეო და ხმა არ მისცესო. არა, არჩევნებზე უნდა წახვიდეთ. მაგრამ ყველა უნდა გადახაზოთ. აბსოლუტურად თქვენი ბიულეტენი თქვენვე უნდა გაანადგუროთ. სასურველია იქ თუ დააწერთ ფრთიან ფრაზებს და ისე ჩაუგდებთ თან იმ საარჩევნო ბიულეტენს შიგნით. რა თქმა უნდა, ეს სწორი პოზიცია არის ბოიკოტი. ეს არის ერთადერთი სწორი გზა. რო არჩევნებში არ მიიღო მონაწილეობა. ანუ იმ შემოთავაზებული სიიდან არავინ არ უნდა ირჩიო. არც პოზიცია და არც ეგრეთ წოდებული ოპოზიცია, არც ხელისუფლება და არც ოპოზიცია.
უნდა გადაშალო ყველა. შენ ამის უფლება არ მოგცეს საქართველოში არჩევნებში მონაწილეობა მიგეღო და ბუთაფორია. დააწერეთ იქ ჩემი სახელი და გვარი, ვისაც თქვენი სახელი და გვარის დაწერა გეშინეთ და ჩაუგდეთ იმ ყუთში. აი ამის თქვა მინდა მე და ამ ყველაფერს მე გავავრცელებ. რა თქმა უნდა, ამ ყველაფერთან მიმართებაში სერიოზული გადაცემები მექნება აქედან, რომ მასიურად ქართული საზოგადოება და ქართველი ერი იმას ვქნა დავარწმუნო ამ რეალობაში, რომ ეს არის ერთადერთი გზა საკუთარი ღირსების დაცვის ამ ომში. აი ვიღაცა მიწერს ოცნების წისკვილზე ასხამს ეს ვიღაცა ნაბუზვარი პროჭოპოზიციელი, რომელსაც ახლა უნდა ამ გაჭირვებული ხალხის ხმები, რომ მე კონცეპტთან მივიდეს და აი მე ამდენი ხმა მივიღე და ასე გავაკეთე. მეუბნება არა, აბა რა გეგონა ახლა ყვერებს გაგილოკავდით თქვენი დედაშევეცი, ნაცებო და ქოცებო და იმათ გაშლილო მარტივ მომრავლებლად გაშლილო ესა პროჭოპოზიცია და გეტყოდით, კაი ბიჭები ხართ, ბიჭო თქვენ ზუსტად მიაღწიეთ ამ ყველაფერს, აი ამას გეტყოდით და ამისკენ დავაჯერებდი ამ მოტყუებულ ხალხს, არა. არა და არა, საქართველოში არანაირი პარტია არ არსებობს, რომელიც ოპოზიციურ სპექტრს წარმოადგენს. ეს არის დიდი სიცრუე. ეს არის ან ნაცებთან, ან ქოცებთან აფილირებული, ეგრეთ წოდებული ბუტაფორიული ძალები, რომელიც ქმნიან იმიტაციას დემოკრატიის. всё, ამაში მონაწილეობა არავინ არ უნდა მიიღოს. აი ესეთი პროჭები აგერ რა, ვინც გამოჩნდებიან და იმის იმედი აქვთ, რომ აგერ ამდენ 1000-იან პუბლიკასთან მოუწოდებ, რომ აბა წადით და ოპოზიციას მიეცით ხმა, იმიტომ რომ თქვენი ხმა არ დაიკარგოს. ამის იმედი გააჩნიათ ამ დედამოწყნულებს. რომ ხალხის ნდობაში ვინც არის, გაავრცელებს ესეთ ინფორმაციას და მე გამოსავალი რა. და თქვენ რო წახვალთ და მიცემთ ამ დედამოწყნულ ეგრეთ წოდებულ ოპოზიციას ხმას, მე რა იქნება გამოსავალი? ცით მე რა მოხდება? მე ადგებიან ეს დედაატირებულები. მივლიან ივანიშვილთან დაიწყებენ ამ ხმებით ვაჭრობას და ისე გაყიდიან თქვენ როგორც გაყიდა ქრისტე იუდამ. აი ესეთი რაღაცები მოხდება მე. რაც აქამდე ხდებოდა, ის მოხდება დღესაც. ამიტომ ამაში მონაწილეობა არ უნდა მიიღოთ. ამაში მონაწილეობის მიღება არის დიდი უღირსობა და თავის მოტყუება. ქართველი ერი და ქართველი ხალხი ძალიან დიდი გამოცდილების მქონე ერი და ხალხია, რომ ვიღაცა მას შეურაცხყოფა აღარ მიაყენოს. აი ესა და ჩვენი ახლა ამათი დაპირებები, ამათი წინასაარჩევნო ტრაგის თამაშებები, ესენი, ნუ ახლა მე ამ მდარე ღონისძიებების განხილვას არ შეუდგები. ეს არ უძლებს არანაირ კრიტიკას, ეს არანაირ ფორმაში არ იწონება და მე ამგენის დონეზე არ დავალ. მაგათ უნდათ, რომ მთელი ერი ჩადგეს იცით ისი განხილვაში? აბა როგორ გვიშველის ქართული ოცნება და გადაგვარჩენს მეტრაკეებიდან. ამ დროს მე არ მეგულება ქვეყანაში, საქართველოში იმაზე დიდი მეტრაკე მართლა, მე არ ვიცი, ყველა სექსუალურ ცხოვრებებზე ვერ დავიწყებ ლაპარაკს, რაც ქართულმა ოცნებამ გვიჩვენა მისი ეგრეთ წოდებული კოლეგების პირადი ცხოვრებებით, საკმარისია იქ ნახეთ ბესელიას მძღოლთან სექსი გვანახეს ტელევიზიით, გვანახეს აია ფანჯიკიძის მინეტი, რომელიც მერე მისმა ქმარმა აპატია ოჯახი რო არ დაანგრევოდა და ესეთი რაღაცები ჩვენ ბლომად ვნახეთ. ქართული საზოგადოება პოლიტიკურ პორნოგრაფიაში კარგად განსწავლულია ბიძინა ივანიშვილის და სააკაშვილის წყალობით. ეს არის სიმართლე. და არ გვინდა რა, ქართული ხალხის და ქართული საზოგადოების ინტერესი არის სოციალური მდგომარეობის აწევა და არა ურთიერთ ხინჯებში და ესეთ მდაბიო დადგმებში მონაწილეობის მიღება. არ გსურს ჩვენ აქ არ გვინდა ესაა გათვლილი ჭორიკანაკაცებისთვის და იცხოვრონ და იყვნენ ისე ვისაც ესეთი რაღაცეები სიამოვნებს და უნდათ და ჩვენ ესენი ვერ გვთავაზობენ ვერაფერს. მით უმეტეს კაცი რო შეეკითხო, მე რომ მკითხო ბიძინა ივანიშვილმა წარმოუდგენელია ნებისმიერი დონის ბიზნეს თავი გაართვას. ეს ადამიანი ერთი პატარა ჯიხურს ვერ გაუძღვება, არა, ეს ხელიდან თავიდან ბოლომდე შექმნილი ტიპი, რომელსაც მართავენ. და უბრალოდ ეს არის ნიღაბი რომელიღაც სერიოზულ სახეზე. ვიცი რომელზე, მაგრამ რა, აი, გიტოვებთ იმის უნარს რომ თქვენ ამოიცნოთ. არა, ეს ადამიანი ჭირდება, როგორც კი არ დაჭირდებათ, ამას მოუგრიხავენ კისერს და გადმოწევენ გვერდზე. ბიძინა ივანიშვილი არავინ არ არის, იმის უკან დგანან. აი ეს არის სწორი მსჯელობა, ეს არის სწორი რეალიის დანახვა. თორე ახლა მის სახლში რაღაცა აშენა და დადგა და გააკეთა, მე ქართველერს რა, მე ქართულ საზოგადოებას რა. მე რა. რეალობაც და სხვანაირია, როდესაც მოვა განკითხვის ჟამი დედამიწაზე.
არა რელიგიურად, არამედ პოლიტიკურად. და მე მჯერა რომ ეს წამი მოვა. და მოვა ის ძალიან მალე. ესეთი მდგომარეობაა ეს ფიზიკური, როდესაც არ ხდება დატევა წყლის, ის აუცილებლად გატეხავს ნებისმიერ ჭურჭელს. და მოხეთქავს. ხო, როდესაც ეს მოხდება, მე გარწმუნებული ვთქვა, რომ ბიძინა ივანიშვილი ერთადერთი ნიჭი ისაა, რომ საქართველოში აღარ იქნება. ის წავა, ის დაგტოვებთ. თვით გადარჩენის მიზნით წავა და დამიჯერეთ რა, ამდენ მორიელს ზურგზე შესმულს. ჩაძირავს წყალში. რატო? იმიტომ რომ ესეთი ბუნება აქვს. კუს თუ არ გაიბანა ნაკბენი. სხვანაირად არ გამოვა. და ბიძინა ივანიშვილი არ არის ის კაცი, იცხოვროს ხარიბაშვილის ტვირთით. იცხოვროს კობახიძის ტვირთით, იცხოვროს გახარიას ტვირთით. არა. ამ მის თოჯინებს გაცილებით უფრო მეტი მკბენარები ყავს. ვიდრე პირადად თვითონ. ამიტომ ის ამ თოჯინებს ჩაძირავს. და თვითონ შეეცდება რამდენად გავა ახლა ფონს ეს კიდე საკითხია რა. არსებობს ადამიანური სამართლის მიმართ ღვთიური სამართალი. მაგრამ ეს ამ გზით მიდის. მისი გზა იქნება ასეთი. და როგორ დაასრულებს? ამას შევხედავთ ჩვენ. იმიტომ რომ მე მჯერა და მწამს, რომ ადამიანს, რომელსაც ამხელა ფულს ენდობიან და ასეთ სახეებზე იკეთებენ მის ნიღაბს, ესეთი ადამიანები მშვიდად ვერ ასრულებენ. ეს არის ისეთი რეალობა, რომელიც პოლიტიკურ ცხოვრებაში თავის კვალს ტოვებს. ეს არის ტიპიური რუსული ჰიბრიდული ომის კლასიკური შემთხვევა, როდესაც საზოგადოებასთან ხდება ასეთი ფორმით ურთიერთობა მედიუმების საშუალებით. და საბჭოთა კგბ-ს ძალიან ძლიერი სკოლა ჰქონდა ესეთი ჰიბრიდული ომების არაერთ სახელმწიფოში მოუხდენია მას გადატრიალება. უბრალოდ რა, მე ქართულ ხალხს და ქართულ საზოგადოებას. ჩვენ რა არც არაფერი და ეს ჩვენ არ მოგვეხმარება იმისთვის, რომ რაღაცა ამან მოგვიტანოს, რომ ჩვენ დროულად უნდა მივხვდეთ, უნდა გამოვერკვეთ ამისთვის და ჩვენ უნდა დავასწროთ ყველა ამ საქმის გაკეთება, ქართული საქმის გაკეთება რა. უნდა წამოვდგეთ ფეხზე, უნდა განვახორციელოთ ბოიკოტიზაცია და უნდა მივიღოთ საერთო საჯარო დეკლარაცია აი ამ ნაბოზურების პოლიტიკური სივრციდან ჩამოშორების. ვიღაცა მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, ვიღაცა ანარქიას დაარქმევს, ვიღაცა რაღაცას დაარქმევს, მე არ ვიცი, მაგრამ რეალურად ქართველებს აქ გაეროს დებულებით აჯანყების უფლება, როდესაც მის ირგვლივ ასეთი უსამართლობა ხდება და უსამართლობა ხდება. აი ამის თქმა მინდა სულ. ჩვენი ახლა დადექით და გადაწყვიტეთ. აი გათენდება საქართველოში მეორე დღე, არჩევნების მეორე დღე, მე გეტყვით აგერ პროგნოზ რა იქნება რა. გამოაცხადებს კოცები, რომ ქართულმა ოცნებამ როგორც ყოველთვის მიიღო უმრავლესობა, თეორიული შანსიც არ არის იმისთვის მოიპოვოს კონსტიტუციური უმრავლესობა გაყალბების დონეზე გეუბნებით. და გამოაცხადებს ამას და დაიწყებს ამის გაправებას. რა მოხდება მსოფლიოში და ვინ როგორ ცნობს ამგანის გადაწყვეტილების, ეს სხვა საკითხია, მაგრამ რეალურად ისინი ამ გზისკენ წავლიან. რამხელა თამხედობაც ეყოთ გასაგებია თქვა ეს რომ აგერ ჩვენო 60%-ით ვიგებთ, მაგრამ მე გეუბნებით ამას დღეს ქართული ოცნების შესაძლებლობები სახელმწიფო რესურსის ჩათვლით არის დაახლოებით 35%, მეტი არ არის. და ეს ძალიან კარგად იციან. ამათ ეს არ ჯერათ, ეს არ აკმაყოფილებთ, იმიტომ რომ მათ აქვს სტიქიური შიში. მოვა ვიღაცა სხვა და პასუხს მოთხოვს მათ იმის გულისთვის. მათ ეშინიათ არა სამართლის, არამედ მათ ეშინიათ პოლიტიკური ანგარიშსწორების. რომ ეს ვიღაცამ არ გააკეთოს მასთან მიმართებაში, რაც თვითონ გააკეთეს. თვითონ გააკეთეს ბევრი რამე არასამართლიანად. და დღეს ეშინიათ იმისი, რომ ვიღაცამ ორმაგად არ მოთხოვოს ამის გულისთვის. იქეთ ამ ხარეს, ვინც დატოვეს, ვინც შექმნეს და შეინარჩუნეს, იციან რომ ისინი ამას გააკეთებენ. აი რისი ეშინია დღეს ქართული ოცნების overlocks, იმ თავარ გუნდს და leadership-ს, რომელიც წარმოადგენს რაღაცა უფრო დაახლოებით 15 კაცამდე და მეტი არა. ამის ანალიზი არც ერთი ტელევიზიით არ ხდება. ამას თქვენ არავინ არ გეტყვით, ამას თქვენ არავინ არ შემოგთავაზებთ. ეს ისეთი კარს უკანა თამაშებია, მეფის კარის თამაშებია ეს. თქვენ ამაში არავინ არ ჩაგახედეთ. თქვენ გარწმუნებენ, გეუბნებიან, რომ ეს ასე იქნება. და ძალიან მალე დაიწყებენ ისეთი რაღაცეები წაუბარს.
თქვენთან რომ ნუ რა ვიცი დღე თქვენი სხვანაირად დაიწყება და დღეს თქვენი სხვანაირად დამთავრდება ტელევიზორის გარეშე, მაგრამ თუ თქვენ ტელევიზორს ჩართავთ, თქვენ იფიქრებთ რომ სხვა რეალობაში ცხოვრობთ. ეს მათი შემუშავებული გეგმა არ არის ასეთი მართვა და ესეთი სტილი. ისინი მიყვებიან პოლიტიკური მართვის ასეთ ფორმას, რა თქმა უნდა, არასწორ ფორმას, მაგრამ ესეთი ფორმა მათ დღეს ჭირდებათ. იმ ძალაუფლების შესანარჩუნებლად, თუ მათ არ დაუპირისპირდებათ რაღაც ერთადერთი, ვისაც შეუძლია ამათი ძალაუფლება გათიშოს, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები. აი იმათ შეუძლია ძალიან, მე არ ვამბობ იმას, რომ ისინი სწორი და კარგები არიან ყველაფერში, არა. მაგრამ იმათ შეუძლიათ რადიკალური ცვლილებები მოახდინონ. საერთაშორისო პოლიტიკაზე ზეწოლით, კი, იმათ აქვთ ამის ძალა. და ბერკეტი. მაგრამ ამდენად გააკეთებენ ამას. რამდენად გარიგდებიან ისინი თავის ინტერესებში. ხო ეს მე არ ვიცი, როგორ იქნება რა. თუმცა ის შემიძლია გითხრათ, რომ მაინდა-მაინც ამათთან მიმართებაში ურთიერთობის რესურსი ამოწურულია და ისინი თავის პრინციპებზე ცოტა ისეთ განან, იმიტომ რომ ამ ხელისუფლებამ თავისი მოჭამა და ისინი სწავლობენ საზოგადოების ინტერესს. და ისინი ყოველთვის ცდილობენ დადგენ იმ მხარეს, სადაც უფრო მეტი არის სარგებლის მიღების შანსი. ან ითამაშონ იმ მხარეს, საიდანაც უფრო რეალური არის პოზიციების შეჯერება. ისინი ფიქრობენ წინ. აი ერთადერთი პლუსი ქართველი ერის გამოყენების არის ის, რომ ეს განწყობები გამოიყენოს მსოფლიო გეოპოლიტიკურ რუკაზე, თორემ ერს და ხალხს ლიდერი არ შეიძლება ყავდეს დღევანდელი მდგომარეობით, იმიტომ რომ დღევანდელი ქართული ოცნება ესეთ ადამიანებს ანადგურებს. მისი ამოცანაა საზოგადოების მოსპოვა და განადგურება. აი ამის რა ვქნა, მძიმე სალაპარაკო თემებია, მაგრამ სალაპარაკო თემებია. აუცილებლად ამაზე უნდა ილაპარაკო. ვალდებულება არის ამის ლაპარაკის, იმიტომ ბევრი იტყვის ამას რაღაცა გაივლებს გონებაში, მაგრამ რეალურად ცოტა შეძლებს ამის თქმას. ცოტა მივაქამდე. ცოტას ექნება გამბედაობა ილაპარაკოს სიმართლე. ბევრი არის ისე მოლაპარაკე, ზოგი ამას უსმენს, ზოგი იმას უსმენს, ჩაირთვებიან 1000 უმრავდა ეს პატარა ხოჭოები რა. პოლიტიკურ თემაზე მოლაპარაკე ყველანაირ წარსულის გარეშე, როგორც დღევანდელი პოლიტიკოსები, ნულოვანი სამოქალაქო წარსული. ცხოვრებაში რომ არავის მხარეს არ დამდგარან, ერთი აქცია არ მოუწყვიათ, ორგანიზატორები რო არასდროს არ ყოფილან საპროტესტო ფორუმებში. აი ესეთი ადამიანები, ხელით მოყვანილი გამოჩეკილი ციცილები, იცოცხლე და ბევრია. ძალიან ბევრია. შენ მითხარი მე შესაძლებლობა ისეთი ადამიანის, რომელიც იწვირთებს საზოგადოების ტკივილებს და თან იქნება დაცული. იმიტომ რომ წარმოუდგენელია ვიღაცა შეამჩნიოს დღეს ხელისუფლებამ და არ მოსპოს. ან თავს არ დაესხას, ან ციხეში არ გაუშვას, ან არ გაამწაროს, ან მისი დისკრედიტაცია არ მოაწყოს. ბიჭო, გალშვილები მოუკვდა დაუწვა დღევანდელმა ხელისუფლებამ თავისი მოღალატეობრივი პოლიტიკით და იმ მკვდარი შვილების დედას, რომელიც ასეთ აპათიაში იყო, იმ დღეს დაესხა თავზე და ანადგურებდა პროპაგანდა და ახლა თუ სწორი ხედვა გაგაჩნია, თუ ლოგიკის უნარი გაქვს, თუ ანალიზის უნარი გაქვს, თუ ამათ საწინააღმდეგო გამოსვლის გამბედაობა შეგჭირს, შენ არ გაგანადგურებს? დაასვია შეკითხვა. მაგრამ ეს შენ რეალურად ადამიანს, ქართველ კაცს, სილაჩრის უფლებას არ გაძლევს, თამაშის უფლებას არ გაძლევს. ბევრი ახლა დღეს მოუწოდებენ ქართველ ხალხს, რომ კი აიღე კარტოფილი, აიღე ის და მერე წადი და მერე ის შემოხაზე ვინც გინდა მოდი სახში შეიწვის კარტოფილი შეჭამე და არ უნდა გააკეთო ეს. შენი სახე უნდა გაგაჩნდეს, შენი ღირსება უნდა გაგაჩნდეს. ომში უნდა შეხვიდე ღირსებით და ომიდან უნდა გამოხვიდე ღირსებით, ან იქ უნდა დაეცვე ღირსებით. ესაა შენი ვალდებულება დღეს. არა ქართველი კაცი ოპერატიული სიმახინჯისთვის გაჩენილი კაცი. ქართველი კაცი ღირსეული კაცი იყო, არის და იქნება. ასე მოუტანია ჩვენ წინაპარს თავი, ასე უბრძოლია ღირსებით და არ შეიძლება გარდასახვა მოახდინოს და ეროვნული ხაზის დაკარგვა მოახდინოს, მერე იმიტომ რომ არჩევნებია. არა. ეს არაა გამართლება. ამიტომ ნუ შეიცვლით თქვენ სახეს, იყავით დადეკით თქვენ პოზიციაზე და არ მიიღოთ მონაწილე, კიდევ ერთხელ გეუბნებით, არ მიიღოთ მონაწილეობა ამათ არჩევნებში რა. ბოლომდე შედით ამ ომში და გამოდით ამ ომიდან გამარჯვებულები, არ გახდეთ თანამონაწილე ბოროტის. გაიხარეთ.
ყველას მივესალმები კიდევ ერთხელ ყველას ვინც მისმენს პატივს ვცემ ყველას ვინც მისმენს ყველას მოგიწოდებთ გამოიწელეთ აუცილებლად ეს არხი ვინც უყურებთ და გისურვებთ წარმატებას და გამარჯვებას გისურვებთ რაც მთავარია ქართველი გაცვლის გამარჯვებას სხვა ძალა და სხვა მუხტი ქონდა ყოველთვის და მე ვიქნები გამარჯვებული და ძლიერი თუ თქვენი პოზიცია იქნება შენახული და შენარჩუნებული თუ ერთ კაცს მაინც მივცე მუხტს იმისი რომ გაძლიერდეს მე ჩავთვლი რომ ჩემ ცხოვრებას აზრი ქონია გმადლობთ ყურადღებისთვის